ჩემი X5 რო შეიყვანა გიომ პოლირებაზე. აი, კაროჩე რა, ამაზე მეტი ვერ შეძლო რა. რა ჯადოქარია ეს ბიჭი რა, ჯადოქარი. ნახე რა გააკეთა ხალხმა. ნახე, სულ გათეთრებული იყო ნაკაწრებისგან და ლაკი გამოხუმებული და ტიპმა აი ეს შეძლო რა. მე მგონა რომ მთელი მანქანა შესაღები მქონდა და ნახეთ რა გააკეთა ხალხმა. საოცარი ხელი აქვს. საოცარი ბიჭია ნაღდად. ვისაც გინდათ ხარისხიანი პოლირება, დარეკეთ მითითებულ ნომერზე და გაგიდებთ აი ესეც და ამაზე უკეთეს შედეგებსაც კი. პროსტა ნახეთ ეს მანქანა წინა ვიდეოში რა მდგომარეობაში იყო და გააკეთეთ შედარება თუ აი იმ მდგომარეობიდან ამ მდგომარეობამდე თუ რა ჯადოქრობა ჩაიდინა ამ ბიჭმა რა. საოცარი ბიჭია ნაღდად. საოცრებებს აკეთებს. აი, რავი, სიტყვები არ მყოფნის ამ ბიჭის ასაღწერად რა.